Дроа проблемებზე საუბარს მოვრჩებ. დავივიწყოთ ტრადიციებისადმი უპატივცემულობა თუ ტრადიციების პოპულისტური პატივისცემა. გაუფასურებული ლარი, გაძვირებული ცხოვრება, 30 ლარის გამო ძალით თავდაბერებული ადამიანები, ბეტონის ჯუნგლები, გაიშვიათებული ჟანგბადი. Რავალი დასავიწყებელია. ხო, მოკლედ დავივიწყოთ ყველაფერი ცუდი და ამ თბილისობა დღეს ჩვენ შევიქნათ სადღესასწაულო განწყობა. ამაში კი დამეხმარება ჩემი კორესპონდენტი ირაკლი ხრიკაძე, რომელიც პირდაპირ დედაქალაქის ქუჩიდან ჩაგვერთება. ირაკლი, გისმენ ვასიკო, გისმენ, გილოცავ თბილისობას, მრავალზნაეს წარი. მეც გილოცავ, გილოცავ. მითხარი ერთი, რა ხდება მანდ, როგორ მიმდინარეობს თბილისობა? ძალიან მაგრად, ზეიმობს მთელი ქალაქი. უხ, აი, აი, დამავია. უფრო კონკრეტულად აგერ იქით ცეკავენ ვარსკვლავები, უფრო იქით მღერიან, მღერიან, დშქსორელები მღერიან. კიდევ იქით ყურძენს წურავენ ლიდერთა სკოლის ბავშვები. აქეთ მამუკა ხაზარაძე ძმაბიჭებთან ერთად ტივზე ხაჭაპურს აცხობს. იქით გიგა ბოკერიას ჭრელ ბაღდათზე გაუშლია ბეილისი, ბლომანჟე, ტირამისუ, დაბლ ჩიზბურგერი ყრია ასე სუ სართულება და ვა. ვა, ისე ეხლა შენც კარგ ადგილას გახარ, რო გიყურებ. მანდისა, შენს გვერდით წვადი იწვება, ხო? არა, წვადი კი არა, ის არის, რა ქვია, 37 ნომერი მარშრუტკაა საცობში გაჭედილი და ვეღარ მოიშორე. გამაკვირვე რა შენს ახლა. და რა მაინტერესებს ირაკლი, ისა მარტო თბილისელები ზეიმობენ თუ სტუმრებიც ყავს დედაქალაქს? არა. რა მარტო თბილისელები, ვაზიკო, მთელი საქართველო თბილისში ჩამოვიდა დღესასწაულის აღსანიშნავად. რის შედეგადაც დედაქალაქში ხალხის რაოდენობა გაიზარდა 6 კაცი. აბა. ვაიმე, მოხიე, ბოკერიამ გამიგო, მე მგონი და ვაიმე, მოვდო ჩოხი და მინა ხა და უნდა გა. არა. არა, ბოდიში და აი, სულ სხვანაირი ადამიანი ვარ, რა ტრადიციები ჩემთან არც არა, ვაიმე, არანაირი ტრადიცია, ნახეთ რითი ვარ, რითი, how do you do? How spreche sie deutsch? აი, ქვევი და უნდა ამოვიცვა. ვაიმე, მას მოხიე მომდევე. ვაიმე. გაუშვი, კაცო, არ გააჩერო, გიგი ფექსი უნდა. არა, არის კაცო. წავედი, მიმეშველო, კაცო, მომავალ შაბათ შევხვდები, აქ ვასმედია. ბიჭო, შამპულს ნუ უყრით, რა საკეთებთ, კაცო, მოდია. Yeah.